მობრძანდით და ჩაეწერეთ, დაგვეხმარეთ იმაში, რომ ორგანიზებული ბრძოლა იყოს ეფექტური. იმიტომ რომ ერთი აქციით, რომელსაც დაჭირდება ორგანიზებისთვის ერთი თვე, პრობლემა ვერ მოიხსნება. ჩვენ უნდა გვყავდეს 10,000 ორგანიზებული წევრი, როგორც მინიმუმ, ჩაწერილი. შეიძლება პარტიის წევრი არ გახდეს ვიღაცა, მაგრამ გახდეს ამ საქმეში, საორგანიზაციო პროცესის წევრი, დაგვეხმაროს. თუ 10,000 კაცი არ გვეყოლა, ვინც იმის რესურსს და შესაძლებლობას იძლევა, რომ ეხ სამ დღეში რო გახდეს აქცია საჭირო, დავრეკავთ ყველასთან და სამ დღეში 10, 15, 20,000 კაცს გამოვიყვანთ ხოლმე, არ იქნება პრობლემა. ამის გარეშე ამ მასშტაბის გამოწვევის გადატეხვა, შეჩერება იქნება შეუძლებელი. ხო ყველას ესმის, რომ საჭიროა ამ ბრძოლაში თქვენი თითოეულის ჩართვა. 100, 200 და თუნდაც 1000 ადამიანი ამ ბრძოლას არ ეყოფა. ამას სჭირდება 10,000 ორგანიზებული თანამებრძოლი და ამიტომ მოგიწოდებთ, არ დაიზაროთ აგერ ჩვენებს, ვინც არიან თქვენნაირი ენთუზიასტები, გასამრჯელოს კი არ იღებენ და თქვენნაირი ხალხია, რომელიც შეწუხდა ასეთ თემაზე, მოვიდა თქვა აი რითი დაგეხმაროთ და მორიგეობა აქვთ ეხლა დაწესებული და ზოგი სად მუშაობს, მაგრამ ერთმანეთს ენაცვლებიან იმისთვის, რომ თქვენ დაგხვდნენ, ჩაგწერონ და ყველა ერთმანეთს დავეხმაროთ იმაში, რომ ეს პრობლემა გადავჭვრეტთ. ამიტომ არ დაიზაროთ. მოდით სააკაძის მეორე გასასვლელი 11 ა ნომერში, ჩაეწერეთ საორგანიზაციო ბრძოლაში. ერთობით იქნება შესაძლებელი მხოლოდ გამარჯვება.